მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და კლასიკური რაიდერ ვეიტის ტარო. და ვისაუბრებთ ასე თემაზე. რა მინიშნებებს გაძლევთ სამყარო? რომელ სფეროში გაგიმართლებთ? ვნახოთ აბა. Სამყარო რა მინიშნებებს გაძლევთ, აი ტაროს საშუალებით. Როგორ უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სფეროში, რომ თქვენ უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოთ. ჯერ შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავს იმ გზას, იმ ენერგოინფორმაციულ ველს, რომელზედაც თქვენ იმყოფებით და რომელსაც თქვენ მიყვებით. Როგორ ხედავს იმ გზას? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს სასარგებლო ეს ინფორმაცია. ნახოთ, როგორ ხედავს იმ ენერგოინფორმაციულ ველს, რომელზედაც თქვენ იმყოფებით, რომელსაც თქვენ მიყვებით. Და მე რა ცალკეულ სფეროებზე შევეკითხოთ. Ერთ ურთიერთობაზე, კარიერაზე, ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ახალი ხედვა. გინდათ რაღაც მეტის მიღწევა. რაღაცა მიზანი გაქვთ. თითქოს უკვე ფეხზე დგებით. Რა მაქვს ხედულობაში, იცით, რომ აი რაღაცნაირად ისეთი წარსული ქონდათ, თითქოს დაცემის. დაცემის წარსული ქონდათ, აი როცა ადამიანი არის ფსკერს ქვემოთ. თქვენ გამოიარეთ რაღაც ესეთი წარსული. ეხლა უკვე ნელ-ნელა ფეხზე დგებით და ხედავთ სამყაროს მთელი მშვენებით და თქვენ წინ არის რაღაც ბევრი საშუალება, ბევრი საშუალება გადაიშალა. თქვენს თვალწინ და თითქოს პოტენციალი, თითქოს ხედვა. ხედვა არეალი გაფართოვდა თქვენი აი ამ რაღაცა ხანგრძლივი ჩაკეტილობის მერე, ხანგრძლივი დათრგუნულობის მერე. ეხლა თითქოს თქვენს თავს ვერ ცნობთ, რაღაც უფრო გახსნილი ხართ, იცით, აშკარად გამოცდილება მოგცათ დიდი სიბრძნე და შეგასხათ ფრთები, რომ თქვენ უფრო შორს გაიჭრათ, გაქვთ აი სული და გულით ამისი სურვილი. თქვენ იძრობთ აი ძველ მანტიას, რომელშიც იყავით გახვეული. ეს იყო დათრგუნულობის მანტია და ჩანს თქვენი სუფთა სული, თქვენი ბავშვის სული, თქვენი პირვანდელი სული, როგორც იყავით ადრე. Და ცხოვრებამ, გარკვეულმა პიროვნებებმა, გარკვეულმა სიტუაციამ მოახდინა აი თქვენი აი ამ რაღაც უარყოფით ნეგატიურ მანტიაში გახვევა, როგორც სკაფანდრა. Და თქვენ აღწევთ თავს აი ამ ყველაფერს, აღწევთ თავს და გამოდიხართ აი რაღაც ისეთ სამშვიდობოს და ახალი ხედვა აქედან ჩანს. Თქვენ გინდათ ყველაფერს მიაღწიოთ, რაც შეიძლება მალე. აი აქ უკვე შეცდომა. არიჩქაროთ, არიჩქაროთ, იჩქარეთ ნელა. აი ძალიან კარგი გამოთქმა და ძალიან მიყვარს ეს გამოთქმა. იჩქარეთ ნელა, იმიტომ რომ თქვენია ეს. თქვენ მაინც მიაღწევთ იმას, რაც თქვენ გაქვთ ჩანაფიქრი. Კარგით, ახლა შევეკითხოთ, მოდით, ჩვეულებრივ კლასიკურ ტაროს. როგორ ხედავს თქვენს მარიფათიანობას, შნოს, უნარებს ამა თუ იმ სფეროში? როგორ ხედავთ თქვენ, მოდით დავიწყოთ პირადი ურთიერთობიდან. Როგორ ხედავთ თქვენ პირად ურთიერთობაში, რა მინიშნებას გაძლევთ და მოგცემთ სამყარო ტაროს საშუალებით? Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Პირად ურთიერთობას როგორ ხედავს და რას გირჩევთ სამყარო? Როგორ უნდა მოიქცეთ ამ პირად ურთიერთობაში? Რა მინიშნებებს გაძლევთ? Რამდენად არის ეს პირადი ურთიერთობა თქვენი?
Aris tu arat kveni adgili ჭეშმარიტად ნამდვილად ამ პირად ურთიერთობაში. Პირადი ურთიერთობა, რომელსაც გირჩევთ სამყარო, რომ დატოვოთ ეს სფერო. Ну შეშფოთდებით, ეს ხომ საჯარო გაშლა. Ეს ეკუთვნის მათ, ვინც უკვე გრძნობს, რომ რაღაც ცოტა ისე ვეღარ მიდის საქმე. Თქვენს ურთიერთობაში, ასე ვთქვათ, წყალქვეშა დინებები გამოჩნდა, ხო? Და სამაგიეროდ თქვენ გიმართლებთ ფინანსურად, ძალიან თანაც, კარიერულად, ძალიან გიმართლებთ. Თქვენ რაც შეიძლება მალე უნდა გახვიდეთ აი ამ ურთიერთობიდან, რომ მალე დადგეს თქვენს ცხოვრებაში ძალიან ისეთი კარგი, წარმატებული ველზე გასვლა კარიერული მიმართულებით. Magra minda gitrat rom, ragața periodit, kvenik nebit marto. Kariera ganvit hardeba, magram kvenik nebit marto. Ai titkos ragaț neirat samgaro gigzamit, ai zet dama balanse bel, ama halise bel, ragaț situațias. Piratur tirtova și tuarga gimartlat, mașin, kariera și business și da finanțe și gimartlet. Debit ho, ai ragaț ai zeti situația gelodebat tkven. Rači hava piratur tirtovas, a kedernuda. Sasurveli rom gahvidet. Ger isedes tvitonats mtavrdeba. Tvitonats tkvens rom ar gahvidet, tvitonats mtavrdeba es urtiertoba. Shemdeg kariera, biznesi, finansebi, ra minishnebebi, minishnebebs gazlevt, ra signalebs gazlevt samqaro taros sashualebit. Kariera, biznesi, finansebi, samsakhuri, samsakhuri, shemosavali. Nahot, aba rogor khedavs tken shemosavlianobas. Ra minishnebebs, ra darigebas gazlevt samqaro, taros sashualebit, taros dakhmarebit. Kindat gachvenot. Sami organi amovida. Თქვენს თვალს წინ ავჩეხე და თქვენს თვალს წინ ამოვიღე ეს სამი არგანი, რაც გამოჩნდა დღეს ყველაფერს გეუბნებით გულახდილად. Პირად ურთიერთობაში მართლა გამოჩნდა ისე, რომ თქვენ უნდა გახვიდეთ, ეს ურთიერთობა უკვე დასასრულისკენ მიდის და თქვენ რჩებით მარტო ამ ურთიერთობაში და უკვე ჩანს იქ მინიშნება, რომ თქვენ ფინანსურად რაღაც წარმატება გელოდებათ. Შემდეგ გადავედით კარიერაზე, ხო? ფინანსებზე, სამსახურის შოვნაზე, ხელფასის მომატებაზე და ნახეთ ახლა რა ხდება. Ვინც ახლა ცოტა მაინც ერკვევით ტაროში, თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ კარიერულად, აი უმაღლეს დონეზე გაგიმართლებთ. Umagles donezi, ak chans damatebiti shemosavali, gazlieba finansurat, karierulat. Ak chamodis, rogorc imperatrica, finansurat gamartuli adamiani, da, tsarmovidgenit kvetkhebis dedopali. Intuiciuri, unarchovebis mkone adamiani, romelsats umartlebs, finansurat. Ras vizavt? Pirat urtiertobashi ar gagimartlat, magram samagirot nakhet. Imedia rom ai am tkveni ese rom moțliertebit karierulat. Gamochteba iseti adamiani tkven tskhorebashi, romelits gagakharebt. Pirat urtiertobas gulisnob. Da modit shevekitkhot, akve shevekitkhot. Acum și vei citi hotrom, ai cariera și tkveni gazliere bis mere. Ram din atari perspectiva, rom, gamos ordes tkveni dgomareuba, pirat speroși. Vam nahot. Imet gazrueba, gaut. Imet gatsrueba, gaqt rasats kvia siqvarulis mimart, gaqt imet gatsrueba. Aris didi perspektiva, rom mohtes, anu vtkat pirat, tkens pirat
sferoși, mohtez gaznuba, ohond icit rogori, ragazi finansuri, finansuri da interesebit. Ikneba urtiert moțoneba, urtiert pativisema, namdvilat ikneba, fizicul danezeț moțoneba, magram, ai aseti, sihvaruli da, ase gapanat eba, armohteba, nahet, ai. Შეიძლება ეს სამსახურშიც დაიწყოს ეს ურთიერთობა. Რაც გაკავშირებთ თქვენ ფინანსებთან, თითქოს ფინანსები დაგაკავშირებთ აი ამ ადამიანთან. თქვენი კარგი ფინანსური მდგომარეობა იქნება საფუძველი, ანუ ასე რომ ჩამოვაყალიბოთ, საფუძველი აი თქვენი შემდგომი პირადი საკითხების დაწყების ახალი, ახალი პირადი ურთიერთობის დაწყების. Ხო, ამისათვის კი, რა თქმა უნდა, თქვენი მუშაობა ჩანს, შრომა ჩანს, რაღაც ბევრ წინააღმდეგობებს აწყდებით და ამ ყველაფერზე მაღლადგებით, გამარჯვებული გამოდიხართ, რაც შეეხება სიყვარულს, სიყვარული თქვენთვის, ნუ, რაღაცნაირად ხართ, იცით, რომ თითქოს არავინ აღარ შეგეყვარდებათ. Ახაც ესე ხართ განწყობილი, მაგრამ კიდევ აი რეზიუმეს სახით ვამბობ, მაგრამ გადის დრო, რაღაც პერიოდი და აი ამ ფონზე, როცა თქვენ ხართ უკვე მოძლიერებული კარიერულად, ფინანსურად, გამოჩდება პიროვნება, ვისაც ძალიან კარგად და ბედნიერად იგრძნობთ თავს. Თუმცა ასეთი გაფანატებული სიყვარული არ ჩანს. Ეს იქნება ორმხრივი ურთიერთ მოწონება, ურთიერთ მხარში დგომა და მე მგონი ეს ჯობია ისევ იმას, რომ ცალმხრივად გიყვარდეთ ადამიანი. ნამდვილად ჯობია ასეთი ურთიერთობა. Შემდეგ, ნახოთ აბა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა მინიშნება აქვს სამყაროს თქვენთვის და რას, რისი თქმა უნდა ტაროს საშუალებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Ჯანმრთელობასთან დაკავშირებით აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Სერიოზული არაფერი არ არის, უბრალოდ ემოციები, ნერვული სისტემა და ენერგია. ენერგიებს გაუფრთხილდით. თქვენი ემოციური ხასიათი პირდაპირ მოქმედებს თქვენს ენერგიაზე. Რამდენადაც ფიქრებში ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, განსაკუთრებით ნეგატიურ ფიქრებში. Როცა ისეთ რამეზე ფიქრობთ, რომელიც არის ჯერ ერთი წარსულში უკვე და არაფრის მომცემი არ არის, აი ასეთ ფიქრებს მიაქვს ძალიან დიდი ენერგია. ესეც გაითვალისწინეთ. Და ეს როგორც მინიშნება, როგორც დარიგება სამყაროდან, აი აქ თქვენი ფინანსების და კარიერის მიმართ თქვენი დამოკიდებულება მართალია დამღლელია და ეს თქვენ უნდა აკონტროლოთ. თქვენვე უნდა აკონტროლოთ. Და ვნახოთ აბა მაინც ჯანმრთელობა როგორ ხედავს ამ ფონზე. Აქ უფრო ჩანს ენდოკრინული სისტემა, ენდოკრინული ქალებისთვის ქალური პრობლემა ჩანს. Ის ეს სერიოზული არაფერი და მამაკაცებისთვის კი მამაკაცური რაღაცა პრობლემა. Შეიძლება ეს იყოს უბრალო გაციების ამბავი, გაციების ბრალი, მაგრამ მაინც მიაქციეთ ყურადღება. Და ახლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში. Რა მინიშნებას გაძლევთ სამყარო? Თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Რაღაც ორი არჩევანის წინაშე დადგებით და ვერ წვეთ, რომლისკენ გადაიხაროთ. ეს არის უფრო ემოციებთან დაკავშირებული. ემოციებთან დაკავშირებული, რაღაცა საკითხთან დაკავშირებით გამარჯვებული გამოდიხართ, იმიტომ რომ როგორც იმპერატრიცა ისე ამოდიხართ. ვისაც შვილის ყოლა გინდათ, მათ შვილი, მათ
მათი დაფეხმძიმება ჩანს ქალბატონების მისამართით ვამბობ. Და აქ ჩანს კიდევ რაღაც საკითხია. Თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით რაღაცა თითქოს ბოლომდე ვერ გადაგიწყვეტიათ. Არის რაღაცა ისეთი დაფარული საკითხები, რაც გაფრკოლებთ. Აი როგორ იქნება, რანაირად იქნება თქვენს თავს ეკითხებით. Ასე თუ გავაკეთებ, ისე იქნება? Ან ისე თუ მოვიქცევი, ასე იქნება? Აი რაღაცა საკითხები არის ისეთი, რომელიც გაფრკოლებთ ამ თქვენს გზაზე, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Და ვნახოთ მაინც თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს. Amazit salke video să ți șau țăr. Că nici ana picri rașe de xgamoi rips. Că nici ana picri beuri energiis țarebasc pirdebat. Mi-ar fi țihat că nici ana cea picri boli magram. Razast că nici apirept. Imaz beuri energia miagus. Tăți ai rips. Ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. Შეიძლება აღემატებოდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი თქვენს შესაძლებლობებს. Ამიტომ ეს არ დაუშვათ. Ეს არ დაუშვათ. Აი განმარტოვდით და საკუთარ თავს კითხეთ. Რამდენად შეძლებთ? Რამდენად შეძლებთ ამ სიტუაციაში ყოფნას? Ნამდვილად თქვენია? Შეეკითხეთ კარგად ღრმად, აი გულს შეეკითხეთ, ინტუიციას შეეკითხეთ. Თუ რამე საჭოჭმანო იქნება საკუთარ თავთან, ან თქვენი თავი რო წარმოიდგინოთ იმ სიტუაციაში უკვე წარმოიდგინეთ თქვენი თავი იმ სიტუაციაში აუცილებლად იგრძნობთ რაღაც მიმართულებით დისკომფორტს რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად იმიტომ რომ აი ასეთი შეგრძნებები შეიძლება მერე რეალობად გექცეთ და ამიტომ აი ეს როგორც მინიშნება ისე გაითვალისწინეთ თქვენ აი ესეთი იყო ჩემო კარგებო რჩევა ტაროსაგან. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო და ტარო რაიდერ ვეითის ტარო. Ეს არის ჩემი უსაყვარლესი ტარო. Ეს არის პირველი დასტა, რომელიც მე ხელში ავიღე, როცა ტაროსთან დავიწყე მუშაობა. Აი ეს არის. Ძალიან მიყვარს. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, დიდი მადლობა ყველას თქვენ. Და შეგახსენებთ აქვე ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით ასეთი პასუხი გაცილებით უფრო ზუსტი იქნება, ვიდრე აი ესეთი საჯარო გაშლები. Რამდენადაც საჯარო გაშლის დროს გარანტიას ვერ ვიძლევი მე, თქვენ ხართ ძალიან ბევრი და ინფორმაცია კი ერთია, ხო? Ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისედაც რეზონირდება, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება. Აქედან გამომდინარე, აქ შემკითხველი არ არის დაკონკრეტებული. Რაც პერსონალურად ტაროს გაშლის დროს უფრო სხვანაირად ხდება. Შემკითხველი უშუალოდ უსვავს შეკითხვას ტაროს და უშუალოდ იღებს პასუხებს აი ამ შეკითხვებზე. Ასეთი შეკითხვებით, ასეთი ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული და პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Ну, როგორც არის, თქვენ თვითონ მიხვდებით. Მოკლედ, ეს ინფორმაცია ჩვენ გაფრთხილებს და ეს იგივეა, რომ ჩვენ უკვე შეიარაღებულები ვართ ნებისმიერ სიტუაციაში, რა როგორ მოხდება და ჩვენ უკვე მზად ვიქნებით ნებისმიერი სიტუაციის მიმართ. მინაგისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჭირთ აი ესეთი სასარგებლო რჩევები და სასარგებლო ინფორმაციები. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.